ეხლა მინდა რახან ბათუმის შემთხვევა ვახსენეთ და ვილაპარაკეთ. Იყო ერთი შემთხვევა მეორე დღეს, როდესაც ერთ-ერთ კაცს გარდაეცვალა მეუღლე და ორი შვილი და ძმა. Და მაშინ როდესაც მას უთხრეს ამის შესახებ, მაშინვე რამდენიმე წუთში პრაქტიკულად მასთან მივიდა ჟურნალისტი და ეკითხებოდა, რაღაც კითხვა დაუსვა, აღარც მახსოვს უკვე ეს კითხვა რა იყო, მაგრამ ამას აღარ აქვს მნიშვნელობა. და ცხადია, კაცმა პასუხი ვერ მოახერხა, მაგრამ ეს იყო რამდენიმე დღის გარდაცვლილი არ იყო ჯერ კიდევ ეს იყო შუა დღის კადრი, როდესაც ამოიყვანეს ეს ქალი ჯერ კიდევ ცოცხალი იყო, არც ბავშვები არ იყვნენ ჯერ გარდაცვლილი, ანუ დღის კადრი იყო, ხო, ჯერ არ გამოყვანილები იყო, რომ უთხე იყო და ამ კაცს არა, ესე გარდაცვლილი ესე არ იყო, მე რე ანახე, ამას ხო ესეთი გადამწყვეტი მნიშვნელობა მე მგონი მაინც არ აქვს, პირო უბრალოდ კაცი მე როგორ შეწორებისთვის რომ კიდევ უფრო არ დავამძიმოთ ისე და ძმძიმე იყო ამბავი და ერთი სიტყვით ამაზე რამდენიმე დღის განმავლობაში მიმდინარეობდა დისკუსია, რომ უნდა მისულიყო თუ არა ეს ჟურნალისტი, ვთქვათ, ჭირის უფალთან ესე დროს როგორ უნდა იქცეოდეს ჟურნალისტი, მოდი პირდაპირ ვთქვათ. აკაცა, ეცეთ როგორ არის, რაკიღა ეთიკაზე ვლაპარაკობთ, ხო? და ნუ სხვადასხვა რამეა, ხო, ვთქვათ, პროფესიული სტანდარტი და ეთიკის ნორმა და ახლა ვიგეთყვით, რატომ სტანდარტი არის ხოლმე რეცეპტივით, რომ აი ესე უნდა გაკეთდეს. და ეთიკის ნორმა არის ჟურნალისტის გადასაწყვეტი, ხო, რომელ სიტუაციაში როგორ იქცევა. აქ ესეთი 100%-იანი რეცეპტი არ არის, მაგრამ ეს ის შემთხვევა, როცა ჩვენ ზუსტად ვიცით, როგორ უნდა მოიქცეს ჟურნალისტი, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ტრაგიკულ ემოციურ მდგომარეობაში მყოფი ადამიანი, ფაქტორად აფექტურ მდგომარეობაში მყოფი ადამიანის გადაღება, ჩვენება, მისთვის კითხვის დასმა, რომც უნდოდეს თვითონ მედიასთან გამოჩენა, იმიტომ რომ ზოგჯერ არის შემთხვევა, რომ თვითონ უნდათ აი ეს თავისი გულის ტკივილი, რაღაცნაირად აი ეს თავის დარდი, აი ეს თავის ტრაგედია ამოთქვან, გაუზიარონ აუდიტორიას, მაგრამ ამის გაკეთება არ შეიძლება, იმიტომ რომ როდესაც აი ეს ემოცია ჩაცხრება, შეიძლება ამ ადამიანს ლოც აღარ მოეწონოს ის მდგომარეობა, რა მდგომარეობაშიც ის იყო, აი ესეთი მისთვის ძალიან ძიმე წუთების დროს. და არის კიდე ესეთი ოქროს წესი, სხვა შორის BBC-ის გაიდლაინების მიხედვით არის, რომ ადამიანს უნდა მივცეთ ამოსუნთქვის თავის ტრაგედიასთან რამდენიმე წუთით მაინც მარტო დარჩენის საშუალება, რომ როგორღაც თვითონ გაიაზროს არასაჯაროდ ის, რაც მას დაემართა. ამიტომ ეს ის წესია, როდესაც ჩვენ ცალსახად ვიცით, რომ არ შეიძლება ჭირის უფალთან მისვლა და მისთვის კითხვების დასმა, განსაკუთრებით ისეთი კითხვების, რომელმაც შეიძლება აი ქალბატონ ჯანა დამეთანხმება, მისი რეტრავმირება გამოიწვიოს, აი კიდევ ერთხელ ამის გამოვლით, კიდევ ერთხელ გახსენებით, რა ემოციურ მდგომარეობაში იყო, ხო, ანუ აი რა მოიმოქმედეთ, რა იგრძენით, რა ემოცია ქონდათ, რას ფიქრობთ, აი არის კითხვები, რომლის დასმაც არ შეიძლება. და კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არ არის რაღაცა მოგონილი ამბავი, ეს არის პირველ რიგში იმისთვის, რომ ადამიანი დავიცვათ, და მერე იმისთვის, რომ მართლაც გავითვალისწინოთ, რისთვის გვინდა ჩვენ გაშუქება ესეთი ამბების, ხო? ასეთ ამბებს ვაშუქებთ, ხო, იმისთვის არა, რომ მართლა სანახაობა ვნახოთ, რაც არ უნდა ცნობის მოყარე ვიყო, თქვა ტრაგედიები გვაინტერესებდეს, ხო? ასეთ ამბავს ხომ ჟურნალისტი აშუქებს, იმიტომ რომ მაქსიმალურად გამოვავლინოთ, რა იყო ამ ტრაგედიის მიზეზი და გამოვავლინოთ ანგარიშვალდებული პირი ვინ იყო, ხო? და დავიცვათ ჩვენი საზოგადოება ამ ტრაგედიის გამეორებისგან, ხო? ამიტომ მაგრამ იმ სტრესისაგან თუ ვიცავთ ჩვენ საზოგადოება